ანები თავი და მოხუცი კაცი საერთ ინვალიდის რა ყველა პროდუქტი აქვს ლაბორატორიაში ანუ ეს საიდან ჩამოდის ეს კაცი თან სიცხეში რომ დას გარეთ ეს ჩემი არ არის ბატონო გასული ამ ბატონო გარეთ რომ და გარკვეულად და მე გაფუჭო თუ ახალი ახალი გარეთ რომ და სადაც მინდა ეგ გაკითხებით. არ ფუჭდება. ახლა მალე არ გაფუჭდება, მაგრამ სასურველი არ არის, რა თქმა უნდა, გარეთ იდოს კანკარი. უნდა იდოს მაცივარში, რა თქმა უნდა. ეს არის დეზერტირების ბაზრები, ბაზარი, სანიტარული ნორმები ყველანაირი დაცულია, მაცივრები ჩართულია, შემოწმებული არის და ყველანაირ ნორმებს ვიცავთ შუა. ისე არანაირ პროდუქციას დირექცია არ გაგვაყიდიებს, სანიტარული სადგური არ გაგვაყიდიებს და ლაბორატორია გვაქვს, რომელიც არის შემოწმებული ყოველ დილით. დილით მოდის ახალი პროდუქცია, იყიდება საღამომდე და სუფთავდება მაცივრები. რა ეს უმალილო ყველი? გასულია. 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 იქნება Thank you.